ეს ვიწყებთ ვაშინგტონში ვიზიტს, გვექნება შეხვედრა კონგრესმენ ადამ კიზინგერთან, რომელსაც ყველა იცნობს საქართველოში, რომელიც არის საქართველოს მხარდამჭერი აქტების უკვე შეგვიძლია ვთქვა თანაავტორი, დეტალურად იცნობს საქართველოში ვითარებას. მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო კონგრესის წევრი ქალბატონი კეთრინ რაისი. გვქონდა საუბარი საქართველოს და შეერთებული შტატების ომქრივ ურთიერთობებზე და იმ შიდა პოლიტიკურ საკითხებზე, საქართველოს შიგნით დემოკრატიულ პროცესებზე, რეფორმებზე, 19 აპრილის შეთანხმების აუცილებლობაზე. იმიტომ რომ მათ არ უნდა დემოკრატიული რეფორმები. მო უწევთ? მათყოარა უცნაობის პარტიას მიყავს სიტუაცია რიგარეშე არჩევნებამდე. ეს არის ჩემი გზავნილი ვაშინგტონიდან. ქართულ უცნობას აქვს მატყუარას გადამგდების იმიჯი ამერიკაში. თქვენ უახლოეს ალბათ თვეებში, ორ თვეში, სამ თვეში ნახავთ სრულიად ახალ დოკუმენტებს, რომელიც სავარაუდოდ იქნება კონგრესის მიერ ინიცირებული საქართველოსთან მიმართებაში, სადაც იქნება კონკრეტულად განსაზღვრული, რომ ყველა დახმარება საქართველოს მიიღებს მხოლოდ იმ შემთხვევაში და უფრო მეტ, ვიდრე ვიღებდით თუ შეასრულებს ნაკისრულ აღებულებებს. შევხვდით სახელმწიფო დეპარტამენტში. მთავარი აქცენტი იყო საერთაშორისო ურთიერთობები, სად არის საქართველოს ადგილი რეგიონში და ძალიან მნიშვნელოვანი აქვს ჩვენგან აქტიურობა. ასე ჩვენ ოპოზიციის მხრიდან ვაკეთებთ, თუმცა ვერ ვხედავთ ამას ხელისუფლების მხრიდან. ხელისუფლებას დუმს. ორ ძალიან მაღალი რანგის პირშევი. ხომ ერთი მხრივ ბატონი ჯონ ჰერსტი და მეორე მხრივ ბატონი დენფრიდი. როცა ასეთი რანგის, ასეთი დონის ადამიანები, რომელიც აზრს აყალიბებენ საქართველოსთან დაკავშირებით, კითხვას გისვავს. რას აკეთებს საქართველო? რატო აქვს ასეთი რიტორიკა? ეს ნიშნავს, რომ ქართულმა უცნობმა შეიძლება გადაგჩეხოს საერთოდ სერიოზული პრობლემების კუთხე. ამიტომ ერთადგომა და კონკრეტული ნაბიჯები. არც ისე შორეულ მომავალში მე ველოდები, რომ არჩევანის წინაშე დადგება ქართული უცნობი ან აკეთებს რეფორმებს, და ეს რეფორმები ნიშნავს სამართლიან არჩევნებს, სამართლიან სასამართლოს და ხელისუფლებას. კარკოლწილად კარგავს დიდი ალბათობით. ან ინარჩუნებს ხელისუფლებას, ან ინარჩუნებს ხელისუფლებას იმ ძალადობრივი რეჟიმით, რომელიც დღეს აქვს ჩართული, ხო? ჩვენ შევხვდით სენატორი შაჰინის ოფისის წევრებს. სენატორი შაჰინია ძალიან აქტიური საქართველოს საკითხებთან დაკავშირებით, იმისათვის რომ დაუახლოვდეთ ამერიკას, აუცილებლად საქართველომ უნდა რეფორმები გააგრძელოს. ეს არის საკონსტიტუციო რეფორმა, რომელიც 19 აპრილის შეთანხმებაშია, სასამართლო რეფორმა, რომელიც 19 აპრილის შეთანხმებაშია. ქართულ უცნობაში კიდევ უფრო დავწუნდი ჩვენი ამერიკაში ვიზიტის შემდეგ, რომ ჩვენ მოვაშორებთ მათ ხელისუფლებისგან. მათ სრულიად გამოცვლილი აქვთ მათ დობის ფაქტორი, რომელიც ერთ-ერთი მთავარია პარტნიორი სახელმწიფოების თუ ექსპერტული თუ პოლიტიკური წრეების პირდაპირ.